ეს რაც შეეხებოდა მზის გულს, ახლა გადავიდეთ შემდეგ შრეზე. ეს არის სხიური გარსი, რომელიც მდებარეობს მზის ცენტრიდან 0.25 R0-დან 0.7 R0-ამდე, სადაც R0 არის მზის რადიუსი. Და ნახოთ რა ხდება გარსში. Схиур гарში ხდება თერმობირთვული რეაქციების შედეგად მიღებული გამოსხივების გადატანა ატომების მიერ მათი შთანთქმის და შემდეგ გამოსხივების შედეგად. Აი, აქ არის სქემატური სურათი, თუ როგორ ხდება, თუ როგორ შეიძლება მოხდეს ატომების მიერ შთანთქმა და გამოსხივება. Აქ არის შემოსული გამოსხივება, ბოლოს არის აი ამ პატარა მოცულობიდან გასული გამოსხივება. Რა ხდება ამ დროს შუაში, აქ ამ შრეში, აქ ხდება შთანთქმა, შემდეგ ისევ გამოსხივება. Ამიტომ თუ კი როდესაც ატომი შთანთქავს გამა კვანტს, არ არის საუცილებელი, რომ იგივე მიმართულებით მოხდეს გამოსხივება, რა მიმართულებითაც პირველი სხივი, დაცემული სხივი მოდიოდა. Ამიტომ ატომი ასხივებს ყველა ალბათური მიმართულებით. Ხოდო და ამიტომ სხიურ გარსში, ასე ვთქვათ, ხდება ენერგიის გადატანა გამოსხივების სახით. თერმობირთვული რეაქციების დროს გამოყოფილ ფოტონს დაჭირდებოდა 2-ამდე ოდნა მეტი, რომ მზის ზედაპირზე გამოსულიყო. როგორც ვიცით, ახ ფოტონი მოძრაობს სინათლის სიჩქარით, ეს არის 300.000 კილომეტრი წამში, ხოლო მზის რადიუსი არის 700.000 კილომეტრი წამში, ანუ დაჭირდებოდა სადღაც 2-ამდე ოდნა მეტი. Მაგრამ რეალურად მას ჭირდება მინიმუმ 10000 წელი, რომ თერმობირთვული რეაქციებიდან რეაქციების შედეგად დაბადების შემდეგ მოახდინოს მზის ზედაპირამდე. ეს ხდება იმიტომ, რომ როგორც უკვე გითხარით, ატომის მიერ შთანთქმული ფოტონის გამოსხივების მიმართულება არის ალბათური. ამიტომ ფოტონი, ასე ვთქვათ, ბოდიალობს ატომებს შორის და მხოლოდ უამრავი შთანთქმა გამოსხივების შემდეგ აღწევს ზედაპირს. აქ ამ სქემატურ სურათზე თქვენ ხედავთ საწყის სხივს, რომელიც შემოვიდა თქვათ თერმობირთვული რეაქციების შედეგად. შემდეგ ატომმა შთანთქა და თქვათ გამოასხივა ამ მიმართულებით. ეს აბსოლუტურად ალბათურია, შეიძლება გამოესხივებინა ამ მიმართულებითაც. შემდეგ აქედან შემდეგ ეს მეორადი სხივი უკვე მოხდა, მეორადი სხივის შთანთქმა სხვა ატომის მიერ და თქვათ ამან გადაასხივა უკვე შემდეგ მიმართულებით და თუ ხედავთ, რაღაც დროის მერე შეიძლება ოდნავ ზემოთ ამოიწიოს, მაგრამ თავისუფლად შესაძლებელია, რომ შემდეგ ისევ ქვემოთ ჩამოვიდეს. ამიტომ ეს სინათლის სხივი დადის ამ ატომებს შორის, მოგზაურობს ატომებს შორის და საბოლოოდ ათეული ათასობით წლების შემდეგ აღწევს მზის ზედაპირს. ცნობილია, რომ სხიური გარსი ბრუნავს მყარტანონად, ანუ მისი ბრუნვის კუთხური სიჩქარე მუდმივია მთელ გარსში. თუმცა ესეც ერთ-ერთი პრობლემაა, რადგან მზის ქარის გამო თითქმის მუდმივად ხდება მზის მასის დაკლება, რადგან ნაწილაკები გამოდიან მზიდან, ამიტომ რაკი მასა იწყებს, იკლებს შესაბამისად, იკლებს მისი ბრუნვის მომენტი და ამ ბრუნვის მომენტის კარგვის გამო მზის შიდა ფენები უნდა ბრუნავდნენ უფრო სწრაფად, ვიდრე გარე ფენები. მაგრამ ჰელიოსეისმოლოგია მაჩვენა, რომ სხიური გარსი არ ბრუნავს დიფერენციალურად, ანუ ის ბრუნავს მყარტანურად. რამდენიმე მექანიზმი არსებობს ამ პრობლემის გადაჭრისა. ჯერ ერთი, პირველი არის ის, რომ ძლიერ მაგნიტურ ველს შეუძლია გააჩეროს დიფერენციალური ბრუნვა, ანუ შეინარჩუნოს მყარტანოვანი ბრუნვა. ეს არის ერთი მექანიზმი. მეორე მექანიზმი არის, რომ ბრუნვის მომენტის გადანაწილება შეიძლება მოხდეს შინაგანი გრავიტაციული ტალღების შედეგად და სწორედ შინაგანმა გრავიტაციულმა ტალღებმა შეიძლება შეინარჩუნონ მყარტანოვანი ბრუნვა. თუმცა სხიური გარსის მყარტანოვანი ბრუნვა ჯერ ისევ პრობლემად რჩება მზის ფიზიკაში. მზის ცენტრიდან 0.7 R0-დან იწყება კონვექციური გარსი. ძლიერი ტემპერატურული გრადიენტი იწვევს კონვექციის დაწყებას. კონვექცია, ეს არის მოვლენა, როდესაც ცხელი პლაზმის მასები, გაზის ან სითხის, ადიან ზემოთ
ცივდებიან ეს გრავიტაციოს გრავიტაციულ ველში ცივდებიან და უკან ჩამოდიან. Ანუ ამ არეში შეიძლება ითქვას, რომ ენერგიის გადატანა ხდება უკვე კონვექციის საშუალებით. Კიდევ ერთხელ გაგიხსნით, რომ განსხვავება სხიური გარსსა და კონვექციურ გარს შორის არის ის, რომ სხიურ გარსში ენერგიის გადატანა ხდება გამოსხივების საშუალებით, ხოლო კონვექციურ გარსში ენერგიის გადატანა ხდება კონვექციის საშუალებით. Არქიმედეს კანონის თანახმად, რომელიც ალბათ ჩვენ ყველამ ვიცით, ნივთიერების ბურთულაქს აქვს გარემოზე, თუ ნივთიერების ბურთულაქს აქვს გარემოზე ნაკლები სიმკვრივე, მაშინ ეს ბურთულა მიიწევს ზემოთ. Ვთქვათ, მოდი ახლა განვიხილოთ კონვექციის დაწყების პირობა, როდის შეიძლება დაიწყოს კონვექცია გარემოში. Ვთქვათ, ბურთულაკის საწყის სიმკვრივე არის რო, ხოლო გარემოს სიმკვრივე ისევ რო, აქ რო შიდა სიმკვრივე აღნიშნოთ რო ი ბეთი, რაც ნიშნავს ბურთულაკის სიმკვრივე, ხოლო გარემოს სიმკვრივე ი ესით, ანუ surrounding ინგლისური სიტყვიდან გარემოს სიმკვრივე. ამოგდები ძალა ბურთულაკის ერთეულ მოცულობაზე არის ეს სიდიდე რო ჟე, როგორც ჩვენ ვიცით, მაშინ როცა გრავიტაციული ძალა არის ასეთი. ჯამური ძალა ბურთულაკზე, ჯამური ძალა, რომელიც ბურთულაკზე მოქმედებს, ეს არის მინუს ჟე რო ი ბე რო ი ესი. შესაბამისად, თუ კი მცირე დერ მანძილზე გადაადგილების შედეგად ბურთულაკს ექნება გარემოზე მეტი სიმკვრივე, ისევ ცოტა ოდნავ ზემოთ რომ აიწევს, მაშინ ბურთულაკი უკან დაეშვება და კონვექცია შეწყდება. მაგრამ თუ კი ბურთულაკს, რომელიც ოდნავ ზემოთ აიწევს, ექნება გარემოზე ნაკლები სიმკვრივე, მაშინ, ანუ თუ შესრულდება შემდეგი პირობა, მაშინ ის გააგრძელებს ზემოცვლას და კონვექციას დაიწყება. ეს არის სქემატური სურათი ბურთულაკის საწყის მდგომარეობაში და მცირე გადაადგილების შემდეგ. Ანუ იდეა არის იმაში, რომ თუ კი ეს ბურთულა გადაადგილდა ზემოთ და ამ ადგილზეც მისი სიმკვრივე ნაკლებია ვიდრე გარემოს სიმკვრივე, მაშინ ის გააგრძელებს ზემოთ სვლას და კონვექციას დაიწყება. Მოდით შევაფასოთ კონვექციის დაწყების პირობა ტემპერატურული გრადიენტების საშუალებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ეს მოახდინოთ ამ პირობის გამოყვანა. ჩავთვალოთ, რომ გაზიან სითხე თავიდან არის სითბურ წონასწორობაში, რაც ნიშნავს, რომ ტემპერატურები არის ტოლი მის შიგნით, ბურთულაკის შიგნით და გარეთ. ასევე დავუშვათ, რომ ბურთულაკი ფართოვდება ადიაბატურად და ბურთულაკის და გარემოს ნაკლები ყოველთვის ტოლია. ანუ გვაქვს შემდეგი ტოლობა. Პირველ მიახლოებაში, თუ კი გავშლით ჩვენ ტეილორის მწკრივად, მაშინ გვექნება ასეთი მიახლოება და კონვექციის დაწყების პირობა ჩაიწერება ასეთნაირად. დავწეროთ ახლა იდეალური გაზის განტოლება, რომელიც თქვენთვის ცნობილია. P ეს არის წნევა, რო კატე μ mh-ში, სადაც μ არის საშუალო მოლეკულური მასა, ხოლო mh-ში არის წყალბადის ატომის მასა. Და K არის ბოლცმანის მუდმივა. ამ განტოლების გაწარმოება გვაძლევს შემდეგ განტოლებას. Თუ ახლა დავუშვებთ, რომ ბურთულაკი ზემოთ იწევს ადიაბატურად, შესაბამისად P არის, ეს არის ადიაბატური განტოლება, P K უდის რო გამას, სადაც გამა არის, როგორც უკვე გითხარით, ადიაბატის მომაჩვენებელი და ჩვეულებრივად ეს 5/13 ტოლია და ამ განტოლების გაწარმოება ისევ გვაძლევს ასეთ შედეგს. თუ კი ახლა ჩვენ გამოვიყენებთ 2-3 და 4 განტოლებებს, ორი წინა სლაიდზე რომ იყო, აი ამ განტოლებას, მაშინ საბოლოოდ მივიღებთ შემდეგ პირობას კონვექციის დაწყებისა, სადაც ტემპერატურული გრადიენტი არის, ეს ითვლება გარემოს ტემპერატურის გრადიენტად. ახლა თუ განტოლების მარცხენა მხარე არის, როგორც ვითხარით, ადიაბატური ტემპერატურის გრადიენტი და საბოლოოდ გვაქვს ასეთი უტოლობა. ამ უტოლობას ჰქვია შვარცშილდის კრიტერიუმი და ეს არის კონვექციის დაწყების პირობა. შვარცშილდის კრიტერიუმის თანახმად, აი ამ კრიტერიუმის თანახმად, კონვექცია იწყება მაშინ, როდესაც გარემოს ტემპერატურული გრადიენტი მეტია ადიაბატურ ტემპერატურულ გრადიენტზე. შვარცშილდის კრიტერიუმი არის საკმარისად ზოგადი და ის შეიძლება გამოყენებული იქნას სხვადასხვა ასტროფიზიკურ სიტუაციაში.